ამ ამბავში შემთხვევით თქვა, რომ არის ერასთი მამაცთვალობის შვილი. იქვე შორი ახლოს მდგომმა კირფიშას ახლობელმა ძველი ბიჭა ჩორნა. ეს რო გაიგო, წამოწია და ეჭვით ეკითხა: ბიჭო, ერასტი მამაცთვალობის მამაა შენი? კე, უპასუხა ყრზომ. ცვეთში მამა? კითხა ჩორნამ და მუქარის პოზა მიიღო. კი, კი, გაიმეორა დაბნეულმა ყრზომ. ბიჭო, ერასტი მამაცთვალობა ეს არა კაცი და ჩამშველი. მამა მეთქი შენი? ჰე, მამა რაპონში ეხლა, გაიცინა ყრზო. ისე ვიყენებ და რამე. ვერ ყოფილვარ კარგი შვილის პატრონი, დაიფიქრა ყრზოს მამამ და მამობაზე აიღო ხელი. მამაჩემის რადიო, ისტორიები ყრზოზე.